ისტორიის დღევანდელ მონაკვეთში ჩვენ ვართ ქვეყანა ერი, რომელსაც არ გააჩნია მიზანი. თუ ერს გააჩნია მიზანი, მაშინ უნდა კონდეს მისი კონცეპტუალური ხედვა, სტრატეგია ამ მიზნის შესასრულებელი და ტაქტიკა. ამიტომ პირველ რიგში უნდა განისაზღვროს რა არის ჩვენი ერისთვის მიზანი, მისი კონცეპტუალური ხედვა. ჩვენი ერის მიზანი არის ჩვენი ერის ქართული ხალხის აზროვნება. ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი, რომელზეც იქნება შემდგომ დაფუძნებული ყოველივე, რაც ეს ხერხება უსაფრთხოებას, ეკონომიკას, განათლებას, კულტურას და ასე შემდეგ. პირველ რიგში მიზნა ჩვენ ვისახავთ ჩვენი ერის აზროვნებას, რომელიც გადაგვიყვანს ჩვენ ისტორიულად ახალ ეტაპზე. რომელ აზროვნებაზეა ლაპარაკი? ამ აზროვნების საფუძვლებზე ვილაპარაკოთ ჯერ. ისტორიულად ადამიანისთვის შინაგანად აუტანელია ჩაგვრა, მაგრამ ათეულობით საუკუნე ცხოვრობდა ადამიანი და ყოველთვის იყო პრივილეგირებული და დაჩაგვრული. მე-4 საუკუნის ბოლოს და მე-5 საუკუნის დასაწყისში ძალიან აზროვნებისთვის ძალიან ძვირფასი სიტყვები მოგცა ნეტარე ავგუსტინე. ღვთის წინაშე ყველას ერთნაირად მოგეთხოვებათ. ანუ ღმერთისთვის ყველანი თანასწორი ხართ. თუ შენ მით უმეტეს ქრისტიანი ხარ, რატო შენთვის არ არის ადამიანი თანასწორი? თუ ღმერთისთვის თანასწორია. ქრისტიანული რელიგია ეს არის ადამიანის სიყვარულის რელიგია. წმინდა ზეციური სამყარო რას მოითხოვს ადამიანისგან, მის რომელ გრძნობას მოითხოვს? სიყვარულს, ადამიანის სიყვარულს და ღვთის სიყვარულს. მაგრამ აზროვნებისგან რას მოითხოვს ზეციური სამყარო ადამიანისგან? მოითხოვს თანასწორობას. ღვთის წინაშე ყველანი თანასწორი ხართ. აქტიური და აქტუალური ესაკითხი გახდა მაშინ, როდესაც უკვე შედარებით მასიურად დაიწყო ამაზე ლაპარაკი. უფრო დიდმა მასებმა დაიწყეს ამაზე ლაპარაკი. მე-16 საუკუნეში. ნეტარე ავგუსტინე ეს არა ქვია. ნეტარე ავგუსტინეს მიერ რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, მაგალითად ქართველებისთვის. შოთა რუსთაველი. ლეკვი ლომისა სწორია, ძუ იყოს თუნდა ხვატია. ძველ საბერძნეთში, საიდანაც მოდის ეს სიტყვა დემოკრატია, თანასწორობა იყო მხოლოდ რჩეულთათვის. ყველასთვის თანასწორობა არ იყო. თანასწორობა იყო მათთვის, ვინც იყო მოქალაქე და ქალს არ ქონდა უფლება ყოფილიყო მოქალაქე. აი შოთა რუსთაველის გენია სწორედ მაგაშია, რომ შოთა რუსთაველმა გაათანასწორა არა მარტო კაცი კაცთან, არამედ კაცი ქალთან. ძველი საბერძნეთის დემოკრატიისგან განსხვავებით შინაარსობრივად. შემდეგ ეს აზროვნება უფრო აქტიური გახდა და აქტუალური მე-16 საუკუნეში და მე-17 საუკუნეში. როდესაც იძახის გოფსი, ბუნებიდან გამომდინარე, ყველა ადამიანი თანასწორია. ანუ ბუნების კანონი ყველთვის ერთია და რატო რომ იბადება ადამიანი, თავიდანვე უთანასწორო რატო არის ის? დაბადებისთანავე რატო არის ის უთანასწორო? აი სწორედ ეს აზროვნება დაედო საფუძვლად შემდგომ დასავლურ ცივილიზაციას, რომელსაც დაიწყო ბრძოლა ისეთი საზოგადოების შექმნისთვის და ისეთი სახელმწიფო შექმნისთვის, სადაც ყველანი თანასწორნი იქნებოდა. პირველი ესეთი სახელმწიფო შექმნეს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 1776 წელს. მხოლოდ მერე შემდგომ, რა თქმა უნდა, ევროპა ამისთვის იბრძოდა, მაგრამ მხოლოდ პირველი და მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გაიმარჯვა თავისუფლებამ და თანასწორობამ იერარქიაზე და არისტოკრატიაზე. ანუ ყველაზე დიდი გამოცდილება, სახელმწიფოებრივი გამოცდილება აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს. როგორი უნდა იყოს ურთიერთობა სახელმწიფოში, სადაც რომელიც ურთიერთობა დაფუძნებული იქნება თანასწორობაზე და თავისუფლებაზე. დემოკრატიულ საზოგადოებას ქმნიან მხოლოდ და მხოლოდ მენტალურად დემოკრატი ადამიანები. ანუ რომელთათვისაც ყველაზე მაღალი ფასი თავისუფლებას და თანასწორობას აქვს. აი ახლა ჩვენთვის ყველაზე გულსატკენი ერს, რომელსაც მე-12 საუკუნეში ჰქონდა ეს აზროვნება. რატო არის რომ დღესაც არ აქვს ეს აზროვნება და იბრძვის ამ აზროვნებისთვის? და რატო მოხდა რომ დასავლეთი უკვე დიდი ხანია შესულია ამ აზროვნების ფორმატში? ჩვენ ვართ ისტორიულად დაჩაგრულიერი და იმიტომ.
ევრაზიის ისტორია არის ევროპის და აზიის ბრძოლის ისტორია. ჩვენ 3 საუკუნეზე ნახევარზე მეტი ვიბრძოდით იმისთვის, რომ გადავრჩენილიყავით და შემდგომ იმიტომ, რომ გადავრჩენილიყავით, ჩვენ მოხდით მონობაში. და ყველაზე უბედურება რაშია? იმაშია, რომ ჩვენ დასავლური ცივილიზაცია მოხდით არადასავლური ცივილიზაციის მონობაში, რომელმაც გაგვიუქმა სახელმწიფოებრიობა, პატრიარქის წოდება და გადაგვაქცია გუბერნიად, ანუ დიქტატია. როდესაც დაიშალა რუსეთის იმპერია, უბრალოდ გადავიდა საბჭოთა კავშირში. პირველი 1917 წელს პირველი რაც გააკეთა ქართველმა არმია, ეს არის საპატრიარქო წოდება აღადგინა და დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ანუ ქართველ ერში მაქსიმალურად იყო დათრგუნული იმის აზროვნება, რომ თქვენ ერი არ ხართ, თქვენ ხართ დამატება. გუბერნია ხართ. სახელმწიფოებრივი აზროვნება. ისევ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში ყოფნა, სადაც საბჭოთა კავშირის სხვა კრემლი უწესებდა ყველა საბჭოთა კავშირში, როგორი უნდა ყოფილიყო იქ უსაფრთხოება, როგორი უნდა ყოფილიყო ეკონომიკა, როგორი უნდა ყოფილიყო სამართალი და საერთოდ რკინის ფარდაკ უნდა ჩამოფარებული. არ ქონდა უფლება საბჭოთა კავშირში მაცხოვრებელ ადამიანს საზოგადოებრივ წასულიყო საერთოდ. რჩეულებს და ერთეულებს ჰქონდათ მხოლოდ ამის საშუალება და უფლება. აი ესეთ ქვეყანაში მოხდა საქართველო. ტერიტორია ეს არის განაჩენი, ამბობს ბისმარკი. ეს ამ განაჩენით ქართველმა ერმა მოიხადა თავის სასჯელი. 5 საუკუნე ნახევარზე მეტი მოიხადა ეს სასჯელი. დღესდღეობით ტერიტორია საქართველოსის არის ჯილდო. იმიტომ რომ სოფლიო შეიცვალა. თუ 21-20 საუკუნემდე უბრალოდ ეს იყო მუდმივი ბრძოლა ევროპასა და აზიას შორის, მთელი ისტორია ეს არის ევრაზიის ისტორია. არც მუსულმანობა იყო და არც ქრისტიანობა, როდესაც ევროპა აზიას ებრძოდა და აზია ევროპას. სპარსეთის საბერძნეთს და ისე სპარსეთს და ასე შემდეგ. მერე დაიწყო ბრძოლა რელიგიური ნიშნით. ჩვენ კარს მოადგა სხვა ცივილიზაცია, არა მარტო სხვა სარწმუნოების ქვეყანა, არამედ სხვა ცივილიზაცია მოადგა. ჩვენ აბსოლუტურად კომფორტულ სიტუაციაში ვიყავით. სოფლიოში წამყვანი იმპერიის, მართლმადიდებლური ბიზანტიის დასავლური ცივილიზაციის მეზობელი ქვეყანა. ყველაზე ხანგრძლივი იმპერია კაცობრიობის ისტორიაში. ამ დროს შეიცვალა. ჩვენ კარს მოგვადგა სხვა ცივილიზაცია, რომელიც ებრძოდა ჩვენ ცივილიზაციას. და ეს უმძიმესი ისტორია გავიარეთ. რა თქმა უნდა, მან ძალიან დიდი დაღი დაასვა ქართველი ერის აზროვნებას და მენტალობას. მონობაში ყოფნა. ძნელია სეთური სამყაროდან და გამოსვლა. არ არის ადვილი სეთური სამყაროდან და გამოსვლა. აზროვნება სჭირდება ტრანსფორმაცია. ფასეულობების ჩანაცვლება სჭირდება აზროვნებას. რას ნიშნავს, როდესაც უნდა ჩაენაცვლოს ერთი აზროვნება მეორე აზროვნებას. ანუ ტრანსფორმაცია. ქართველი ადამიანისთვის ყველაზე კარგ მაგალითს მოვეყვანო. ქრისტიანი ქართველი ადამიანისთვის და საერთოდ ქრისტიანისთვის. აი რას ნიშნავს, როდესაც ქრისტიანი ადამიანი აზროვნებაში ხდება ტრანსფორმაცია. რა არის ქრისტიანი ადამიანის ცხოვრება, რა არის მისი შინაარსი რა. ადამიანს აქვს ორად ორი ბუნება, მესამე ბუნება არ არსებობს. ან ღვთიური ბუნება, ან არაღვთიური ბუნება. ის რაც ღვთიური ბუნება არის, ის გაახლოებს უფალთან. რაც არაღვთიური ბუნება არის, ის გაშორებს უფალთან. უფლისგან გაშორებს ის. ამიტომ რომ ადამიანის ცხოვრების შინაარსი არის ამ ორ ბუნებასთან ბრძოლა. ქრისტიანი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ დათმოს არაღვთიური, მაგრამ სასიამოვნო და გადავიდეს ღვთიურში. ტრანსფორმაციის იდეალური და კლასიკური მაგალითი არის ბერის ცხოვრება. აი ბერი გადის უდაბნოში. რატო გადის ბერი უდაბნოში? მიზანი რა არის მისი? უდაბნოში გასვლის მიზანი რა არის ბერის? ტრანსფორმაცია.
მის გრძნობებში ტრანსფორმაცია. მან ნებისმიერი ყველა გრძნობა უნდა დათმოს. ერთადერთი გრძნობით უნდა იცხოვროს ბერმა. ეს არის ღვთის სიყვარული და ადამიანის სიყვარული. სიყვარულის გრძნობით უნდა იცხოვროს მან. ნებისმიერი სხვა გრძნობა, რომელიც კი მასში არის, მან უნდა ეს გადაიყვანოს ღვთის სიყვარულსა და ადამიანის სიყვარულში. ეს სიხარული, მაგალითად ადამიანი რამდენ შრომებს, რამდენ რაღაც რას არაკეთებს იმისთვის, რომ რაღაც სიხარული მიიღოს ამ ცხოვრებისგან. ბერისთვის სიხარული არის ყიბლი. მას არანაირი უფლება არ აქვს, რომ მან მის შეგრძნებებში იყოს ისეთი გრძნობა, როგორც არის სიხარული. გადაყავს. ქრისტიანი ადამიანს ძალიან ეხმარება ამაში ისეთი ინსტიტუტი, როგორც არის სულიერი მოძღვრის ინსტიტუტი. რა არის, რისთვის არის ეს სულიერი მოძღვრის ინსტიტუტი? რომ სულიერმა მოძღვრმა ანახოს გზა და საშუალებები იმისთვის, რომ ადამიანმა დათმოს არაღვთიური და გადავიდეს ღვთიურ შეგრძნებებში. ღვთიურ სულიერებაში. და ძალიან ძლიერი ინსტრუმენტები აქვს და გამოცდილება ამისთვის სულიერ მოძღვრს. ეს ძველი ბერების გამოცდილება. უშუალოდ დიდი ღირსი და ღმერთი შემოსილი მამების გამოცდილება. დატარების გამოცდილება. გარდა ამისა, აქვს სხვა საშუალებებით, ისეთ საშუალება, როგორც არის ლოცვა და ფიზიკური გამოხატულება ლოცვის. მაგალითისთვის, ეს არის ყველაზე გულთან ახლოს მისატანი. რას ნიშნავს ქართული ენის და ქართველის ძალიან მაღალ ინტელექტს. რას ნიშნავს ეს, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ქართველი ერი არის ძალიან მაღალი ინტელექტის. აი მაგალითად, არაღვთიურის დასაძლევად სულიერი მოძღვარი აძლევს ესეთ დავალებას სულიერ შვილს. დილის ლოცვების წინ ან დილის ლოცვების შემდგომ სთხოვე უფალს, გული წმინდა დაბადა ჩემთან უფალო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. აქ ჩვენ უნდა მივაქციოთ ყველაზე მთავარი რა არის, მივაქციოთ ყურადღება სიტყვას და სიტყვის ძალას. სიტყვა რა არის? სიტყვა არის ინსტრუმენტი, საშუალება, რომ ადამიანმა შეძლოს გარემოსთან კონტაქტის დამყარება. აი სიტყვა წრფელი. ეს არ არის მატერიალური სიტყვა. ეს არის სუფთა წმინდა სულიერი სიტყვა. ლოცვის დროს ან რაღაც გრძნობას რომ უნდა ადამიანი ღვთიურ გრძნობას დაეუფლოს, რა უშლის მას ყველაზე მეტად ხელს? რა არის ის, რაც მას ხელს უშლის? ეს არის ფიქრი. ფიქრს ვერ იშორებს ადამიანი. აი უნდა რაღაც გრძნობაში შევიდეს, ღვთიურ გრძნობაში და ფიქრი არ აძლევს ამის საშუალებას. სიტყვა წრფელი ეს ისეთი სიტყვა, რომელსაც ვერასდროს ვერ დაძლევს ფიქრი. ალბათ თუნდაც ისეთი სიტყვა, როგორც არის სუფევა. მამაო ჩვენოში. მოვედი სუფევა შენი. რუსები იტყვიან და პრიედზე царствие დავე. ან ინგლისელები kingdom. царствие და kingdoms ამ სიტყვების ფუძე არის მეფე. ყოველთვის წარმოიდგენ ჩემ მეფეს ადამიანი. როდესაც ლოცვის დროს, რაც სუფევას ვერასდროს ვერ წარმოიდგენ. სუფევა არის მხოლოდ და მხოლოდ შეგრძნებადი სიტყვა. ის არ არის სიტყვა, რომელსაც აზროვნებით შეგიძლია მეწყო. ეს არის იმის ყველაზე დიდი მაჩვენებელი ჩვენი წინაპარი. ის მადლმოსილი ადამიანი, რომელსაც ესეთი სიტყვებით გამდიდრდა ქართული ენა. ყველაზე ძლიერი ინსტრუმენტი ადამიანისთვის და ყველაზე დიდი და ძლიერი იარაღი ადამიანისთვის. ენა. ქართული ენა, რომელიც საღვთისმეტყველო ენაა. თუ არის რაიმეს რომელიმე ენა საღვთისმეტყველო, ეს პირველ რიგში რა თქმა უნდა ქართული ენა. ანუ რამდენად როგორი დიდი უპირატესობა აქვს ამ შემთხვევაში ამ პარადიგმას, რომელიც პარადიგმაშიც ქრისტიანი ცხოვრობს, ამ დაპირისპირების პარადიგმას, რომელიც აგებული არის ადამიანის სიყვარულზე. რამდენად დიდი უპირატესობა აქვს დემოკრატიასთან მიმართებაში. იმიტომ რომ იქ არის საშუალებები და გზები, როგორ და
უშუალოდ თავსთავარი ერთი პიროვნება მუშაობს ერთ პიროვნებასთან. და როგორ გინდა შენ საზოგადოება მიიყვანო ამ აზროვნებამდე, სადაც საზოგადოების და ადამიანის აზროვნების საფუძვლად უნდა დაიდოს ის, რომ ახან დაიბადა ადამიანი, მან უნდა 100% შეძლოს თავის რეალიზაცია. თუ ქრისტიანული რელიგიის და ქრისტიანობის პარადიგმის ფუნდამენტი არის ღვთის და ადამიანის სიყვარული, დემოკრატიის, ანუ თანასწორუფლებიანი ადამიანების საზოგადოების და თავისუფალი ადამიანების საზოგადოების ფუნდამენტი, რაზეც არის აგებული მთელი ეს აზროვნება, ეს არის ის, რომ თუ დაიბადა ადამიანი, ყველაფერი უნდა გააკეთოს საზოგადოება მისთვის, რომ მან 100% შეძლოს თავის რეალიზაცია. და ყველაზე მეტად რაც უშლის მას ამაში ხელს, ეს არის რა თქმა უნდა ის, რომ არ არის თანასწორი და ის არ არის თავისუფალი. ეს არის დასაძლევი. ძალიან ძნელია. ისევე როგორც ძნელია ნაბიჯ უნდა იარო, რომ დაძლიო არაღვთიური და გადახვიდე ღვთიურში და გახდე ქრისტიანი. ასევე ძალიან ძნელია დაძლიო შენ თავში სარგებელი იქნება თუ სხვა მიწიერი, რომ შენ აზროვნებაში მოვიდეს და დაჯდეს ფუნდამენტად ისეთი აზროვნება, რასაც ქვია, რომ ჩვენ თანასწორნი ვართ. თანასწორი ადამიანების საზოგადოება უნდა შეგვიყვანოთ ჩვენ. რატო არის თანასწორი ადამიანების საზოგადოება ესეთი წარმატებული? იმიტომ რომ ამის გათავისების შემდეგ, რომ ჩვენ ვართ თანასწორები, მოდის მეორე საფეხური. ეს ქვეყანა ყველას თანასწორად გვეკუთვნის. და ეს ქვეყანა უნდა ვაშენოთ ჩვენ ისე, როგორც ჩვენ მიგვაჩნია სწორად. თანასწორი ადამიანების ქვეყანას ერი აშენებს, ხალხი აშენებს და არა ავტოკრატი და პარტოკრატი. რა შინაარსი აქვს ამას? ავტოკრატიის დროს როგორი უნდა იყოს ქვეყანა, ვინ იძლევა მის მოცემულობას? ერთი პიროვნება. პარტოკრატიის დროს ვინ იძლევა მოცემულობას, როგორი უნდა იყოს ხვალინდელი დღე ქვეყნის? პარტია. დემოკრატიის დროს ვინ იძლევა მოცემულობას? საკვანძო საკითხი, მოცემულობას ვინ იძლევა? როგორი ქვეყანა უნდა ვაშენოთ ჩვენ საქართველოს? ამის მოცემულობას ვინ იძლევა? თუ ამას იძლევა ერთი პერსონა და მის ნებაზე კეთდება ყველაფერი, ამის ისტორია ჩვენ გვაქვს, ეს ავტოკრატია. თუ ამას იძლევა პარტია, მაშინ ეს პარტოკრატია. ჩვენ ვის უფრო მეტად ვენდობით მოცემულობა, ვინ უფრო კარგად იცის? პარტიამ თუ პროფესიონალმა? პარტიები იცვლებიან, პარლამენტი იცვლება, მინისტრთა კაბინეტი იცვლება, პროფესიონალი რჩება. პირობითად ვის უნდა მეტად ვენდობოდე მე, როგორი განათლების სისტემა უნდა იყოს და როგორი განათლება უნდა იყოს საქართველოში. ერს, რომელსაც მე-10 საუკუნეში 2 აკადემია ჰქონდა. როგორი განათლება უნდა ქონდეს ამ ერს? პარტია შევეკითხოთ და იმას დაველოდოთ, რომ პარტია როდის მიიღებს ამის გადაწყვეტილებას და ამოცემულობას როდის დადებს? სწორია, ეს არ არის დემოკრატია. ეს არ არის თანასწორი ადამიანების საზოგადოება. თანასწორი ადამიანების საზოგადოებაში მოცემულობას დებს პროფესიონალი განათლება. შინაარსი. პიროვნება, რომელიც აგურზე დებს, ის თავის შრომის ნაყოფს ხელფასად იღებს. და ამ შრომის ნაყოფის ხელფას აძლევს ხელფასად დეპუტატს, ის ვინც მინისტრთა კაბინეტში მუშაობს და პრეზიდენტს და მის აპარატს. ხელფას ეს აძლევს. თუ არ იქნება ის კაცი, რომელიც აგურზე დებს და შრომობს, პარლამენტს, მინისტრთა კაბინეტს და პრეზიდენტს ხელფას ვინ გადაუხდის? ამიტომაც, როდესაც შეეკითხები კაცს, რომელიც აგურზე დებს და ხელფას იღებს და აძლევს ხელფასად დეპუტატს და მინისტრთა კაბინეტს და პრეზიდენტის აპარატს, შენ ამ ფულს იმათ რატო აძლევ? და ამ კითხვას რომ მისცემ დეპუტატს, მინისტრთა კაბინეტში მომუშავეს, ადმინისტრაციებში მომუშავებს და ასე შემდეგ. ეს ხალხი შენ რატო გაძლევს ხელფას? პასუხი უნდა იყოს ერთი შინაარსის. მე იმიტომ ვაძლევ იმას ხელფას, რომ მანის მოცემულობა შეასრულოს რა მოცემულობასაც ჩვენ ვაძლევთ. და იმათი პასუხიც ანალოგიური უნდა იყოს. ჩვენი მოცემულობას ვასრულებთ, რა მოცემულობასაც ერი ჩვენ გვავაძლევს. ანუ, როდესაც დაიდება მოცემულობა, ჩვენ ერი ვატარებთ ტენდერს, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და ვეკითხებით ტენდერში მონაწილე პარტიებს. აი მოცემულობის შემსრულებელი თქვენ როგორ აპირებთ ამ მოცემულობის შესრულებას?
და იქ ხვდებით ჩვენ, იქ მივხვდებით ჩვენ, როგორ აზროვნებს პარტია და რამდენ ეს 100%-ით გამორიცხავს უკვე უცოდინარს და არაპროფესიონალს. იქ ყოველთვის ჩვენ დავინახავთ ის ადამიანს, რომელიც იცის ამ მოცემულობის შინაარსს და ის იცის საერთოდ რა არის მოცემულობა. ამიტომაც ჩვენი მიზანი რა არის? მივედით მიზნამდე. ჩვენი მიზანი არის ეს აზროვნება, რომ ჩვენ ვართ თანასწორი, რომ ეს ქვეყანა ყველას გვეკუთვნის თანასწორად და ჩვენ ეს ქვეყანა უნდა ვაშენოთ ისე, როგორც ჩვენ გადავწყვიტებთ და არა ისე, როგორც ავტოკრატი და პარტოკრატი. ამიტომაც ვინც პროფესიონალია დარგის, იმათ უნდა მოეთხოვოს პირველ რიგში, როგორი მოცემულობა და იქნას დადებული, რომ ჩვენი ქვეყანა ვაშენოთ იმ გზით. ანუ ჯერ მიზანი დავისახოთ, აზროვნება და მხოლოდ შემდგომ დავისახოთ მიზნად. როგორი ქვეყანა უნდა ვაშენოთ? რა ქვია ხვალინდა საქართველოს? ისი ხედვა, კონცეპტუალური ხედვა, უსაფრთხოების კონცეპტუალური ხედვა, ეკონომიკის კონცეპტუალური ხედვა. ყოველი ამას სჭირდება ხედვა. ვინ მოგცემს ამ ხედვას? ვინ დაგვანახებს? მხოლოდ და მხოლოდ პროფესიონალი. კამათში, შეჯიბრში პარტიასთან ერთად. კი ბატონო. მაგრამ ჩვენ პირველ რიგში გვაინტერესებს პროფესიონალი როგორ აშენებს თავის ქვეყანას. აი ამის ნახვები.